აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილი იმერეთის რეგიონში მცხოვრებ აფხაზეთიდან დროებით დევნილ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანს ორესტი ბერულავას ესტუმრა. 99 წლის ვეტერანს 9 მაისი მიულოცა და საჩუქრები გადასცა. დღესვე აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლები მეორე მსოფლიო ომის ვეტერან არტემ კოპალიანთან იმყოფებოდნენ. 9 მაისი ეს არის თარიღი, რომელიც გვახსენებს მშვიდობიანი ცხოვრების ფასს. დღეს ჩვენ ვიმყოფებით 99 წლის დროებით დევნილ ვეტერანთან. ძალიან დიდია მისი ღვაწლი ქვეყნის და სამშობლოს წინაშე. ჩვენი ვალია, როგორც აფხაზეთის მთავრობის, ასევე ჩვენი მოქალაქეების, რომ მაქსიმალურად დავაფასოთ ისინი და გვერდით დაუდგეთ მათ. ყველაზე მეტია დაფასება 9 მაისი ჩემთვის. იმიტომ რომ მე 9 მაისში 5 წელი ვიყავი ომში, დამღვარე სისხლი, მე დიდი მადლობი ვარ თქვენი რომ აფხაზეთის მთავრობა მოყვიდა ჩემთან მინახვა ამ იმერეთში.